საღამომში დო ვისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა ტარო გავშალო ასეთ თემაზე. გაიგეთ სიმართლე. და დავსვათ ასეთ შეკითხვებს: ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით. მეორე: ის რასაც გაურბიხართ, რა არის ის? რასაც გაურბიხართ. მესამე: მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. მეოთხე: მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. მეხუთე: თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ, რომ მოხდეს. მეექვსე და ბოლოს: რითი დამთავრდება ეს ყველაფერი? აი ასეთი განლაგებით უნდა გავშალოთ ჩვენ დღეს ტაროს კარტი. ტარო გაიშლება და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: გაიგეთ სიმართლე. რაში მდგომარეობს სიმართლე? რაში მდგომარეობს სიმართლე? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. პირველი: რა არის ის, რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით? რა არის ის, რაც გინდათ რომ დაიჯეროთ და რასაც ისურვებდით? მეორე: რა არის ის, რასაც გაურბიხართ? მესამე: მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. მეოთხე: მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. მეხუთე: თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ, რომ მოხდეს. ისმით, თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ, რომ მოხდეს. და მეექვსე ბოლო: მოვლენა, უგაცრავად, მეექვსე და ბოლოს: რითი დამთავრდება ეს ყველაფერი? რითი დამთავრდება ეს ყველაფერი? პირველი: ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით. აბა ვნახოთ რა არის ეს. რასაც ისურვებდით. თქვენ გინდათ ისე იყოს ყველაფერი, როგორც თქვენ გინდათ. და ეს არის დაფარული ინფორმაცია, თუმცა ინტუიციურად თქვენ ყველაფერს ხვდებით უკვე. აბა მოდით ნახოთ რა არის ის. რა არის ის, რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით? ამ ეტაპზე თქვენ გიჭირთ რაღაც საქმის განხორციელება, თუმცა არის პერსპექტივა და რაღაც გარკვეულ წილად უკვე მიღწეული გაქვთ. აი ეს მიზანი, არის დიდი პერსპექტივა. შეიძლება ითქვას, რომ აი ეხლა ამჯერად, აი ამ ურთიერთობაში, თუ აი ამ სიტუაციაში თქვენ ვერ ხედავთ მომავალს, იმდენად ხართ როიტყვენ აი ამ საქმეში და ამ ფიქრებში ჩაბმული, რომ ოღონდაც მიაღწიოთ რაღაცას, აი ამ დასახულ მიზანს. მეორე: ის რასაც გაურბიხართ. აბა ვნახოთ რას გაურბიხართ თქვენ. თქვენ გაურბიხართ ადამიანების წინააღმდეგობას, ადამიანები, რომლებიც ხელს უშლიან ამ თქვენს რაღაც დასახულ მიზნებს, არიან მოწინააღმდეგეები თქვენ ცხოვრებაში და თქვენ გაურბიხართ აი ამათ. მესამე: მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. აბა ვნახოთ რა არის ის მნიშვნელოვანი სიტუაცია, რასაც ყურადღება უნდა დაუთმოთ. თქვენ ყურადღება უნდა დაუთმოთ, ჩემო კარგო, საჭიროა ჩაღმავება საკუთარ თავში და დაფიქრება, სიტუაციის გაანალიზება. გესმით, თუ რა ხდება თქვენს ირგვლივ? რა არის რაღაცა მომენტები, რაც თქვენს მიღმა ხდება ისე, რომ თქვენ ვერ ამჩნევთ? და აი აქ არის საჭირო თქვენი ჩაღმავება და ამ სიტუაციის გადაფასება, ასე ვთქვათ, უფრო გაანალიზება ღრმად.
მეოთხე. მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. თქვენ ისურვებდით, რომ მოხდეს, იცით რას? რომ აი თქვენი ჩანაფიქრი განხორციელდეს, რაც დღეს არ გაქვთ და ამის ნაკლოვანებას განიცდით ძალიან. მთელი გული და სულით გინდათ. მთელი გული და სულით, რომ მოხდეს აი თქვენი ჩანაფიქრი. მეხუთე. თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ, რომ მოხდეს. აბა ვნახოთ რა არის ეს. თქვენთვის არასასურველი მოვლენა. როგორც ეტყობა, აქ ჩანაფიქრი არის მამაკაცზე და თქვენ არ გინდათ, რომ ეს მამაკაცი თქვენგან წავიდეს. აი ეს არის თქვენი ჩანაფიქრი და თქვენი სურვილი. და ბოლოს, რით დამთავრდება ეს ყველაფერი? ნახოთ აბა, გავიგოთ მეტი სიმართლე. რით დამთავრდება ეს ყველაფერი? რით დამთავრდება? გაურკვევლობით და ლოდინით და ვნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა ისე განვითარების მოვლენების, როგორც თქვენ გინდათ. არ არის ჩემო კარგო პერსპექტივა ასეთი. ჩანს აქ თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები, თქვენი დარდი. არ არის ეს ისეთი კარტი, რომ აქ მე ვთქვა, რომ აი თქვენი სურვილები ასრულდება და რაღაცა. თან მითუმეტეს როცა ვხედავ, რომ ეს მამაკასთან დამოკიდებულებაში, მამაკასთან მიმართებაში არის ეს სურვილი თქვენი, ხო გესმით? და აი ამ მამაკასთან დამოკიდებულებაში არ არის რა პერსპექტივა და რა გავაკეთო. არ არის. შევალამაზო და გაგიხაროთ გული? ამაზე ადვილი არაფერი არ არის. შეხედეთ. შეხედეთ რა ვთქვა აქ. კარგი. ოღონდაც ეს არის პირველი ვარიანტი. რა ვთქვა? გავალამაზო სიტუაცია, როგორც ხვები აკეთებენ ტაროლოგები. ალბათ მასე უნდა მოვიქცე, ლამაზად წარმოვაჩინო ეს ინფორმაცია და უფრო მეტად მოგიზიდოთ. მე მგონი ესე ჯობია. კარიერისთვის, რა თქმა უნდა, როგორც ტაროლოგის კარიერისთვის ესე ჯობია, რომ მოგიზიდოთ, მოგატყუოთ, მიგიზიდოთ. იმიტომ რომ ადამიანებს სიამოვნებთ ეს რაღაცა კარგი შეფუთული ინფორმაციები. ვერ შეფუთავ ნამდვილად რა, აი რაც არის ეს არის. თუ გინდათ მიიღეთ ეს ინფორმაცია, თუ გინდათ ნუ მიიღეთ. აქ ჩანს ადამიანი გადის თქვენი ცხოვრებიდან, ჩანს თქვენი სევდა. ტყუილია ეს თქვენი იმედი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მეტი რა ვქნა. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი უკასრავად ცოტა ჩემი გაცხარებისთვის, იმიტომ რომ მაქვს ამისი საფუძველი. რო ვატყობ, იცით, შემკითხველზე ძალიან ცუდად მოქმედებს, რა იცით, რომ პირდაპირობა ძალიან ცუდად მოქმედებს. ზოგი ამბობს, რომ ой, მე რა კარგია, რომ ესე პირდაპირ გვეუბნებით და გვაფრთხილებთ. ზოგი ამას ამბობს, კი ბატონ, რომელიც შეგნებული ტიპები არიან, აი ესეთ სულიერად განვითარებულები. ზოგიც კიდე ისეთია, რომ აი რატომ არ სიამოვნებთ ესე, რომ პირდაპირ ვეუბნები, რაღაც რჩევებს რომ ვეუბნები, რომ ეს არ იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. ოგესმით, არ იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. ვერ მიაღწევთ ამას, ამის გამო, ამის გამო, ამის გამო. ამიტომ უნდა შეცვალოთ თქვენ თავში ეს. ვეუნები. არ მოსწონთ ესე. არ მოსწონთ ესეთი მიდგომა. არ მოგწონთ, კარგად იყავით. მე არ ვამბობ ამას ყველაზე. ვისაც ეხება, ის მიხვდება ამას. მეორე ვარიანტი. აი რახან ამ თემაზე ჩამოვარდა ლაპარაკი, არ შემიძლია ახლა არ გითხრათ. შეიძლება ეს ადამიანი უყურებს ახლა ამ ჩემს როიტყვენ მონოლოგს და ეცნობა მას. ამ სამი დღის წინ ადამიანმა მომწერა ვაიბერში, რომ მას პრობლემა ჰქონდა, ფინანსური პრობლემა, როგორც შვილთან, ასევე საერთოდ ზოგადად კარიერაში რა. და ესე იგი გავუშალე ტაროს კარტი, არა და არ მოვიდა რა, წარმატება არც ფინანსური კარიერა, წინსვლა, არაფერი. ეს ქალი არის ვალებში ჩავარდნილი და ესე იგი რა გავაკეთო მე? ვალებს მე ვერ გავუსტუმრებ, ხო? ტარო მიჩვენა. ასეთი ძალიან ისეთი ინფორმაცია გადაულახავი, რაღაცა დიდი პრობლემა, დიდი ბლოკი, ასე ვთქვათ, ნეგატიური, რომელსაც ადვილად ვერ გადაალახავს ადამიანი. შეიძლება ითქვას, ეს ბორკილებივით ადევს იმ ადამიანს. და ამიტომ უნდა შემელამაზებინა, ხო? შემელამაზებინა მისთვის, შემეფუთა ლამაზად. და სამაგიროდ ის როიტყვენ გასამრჯელოს
გადმომირიცხავდა, ასე ვთქვათ, ეს ლამაზად რომ შემეფუთა და მე სიამეუნებინა მისი გული, რომ იტყვენ ლამაზად მეთამაშა ესე ჯამბაზივით. 2 საათი ვესაუბრე. 2 საათი, აი ფსიქოლოგივით ვუხსნიდი რაღაცეებს. მას არ შეუძლია რაღაცეების შეცვლა თავის ცხოვრებაში. ეს არის პირველი პრობლემა მისი, პიროვნული პრობლემა, ფსიქოლოგიური პრობლემა. რო ჯერ უნდა შეიცვალოს ადამიანი თვითონ პიროვნულად და მერე დაალაგდება ყველაფერი. აქ მარტო ტაროზედაც არ არის, მარტო ტაროც არ წყვეტავს აქ ყველაფერს. ტაროდან მოდის ინფორმაცია და შემდეგ ვხვდებით ჩვენ ვისთან გვაქვს საქმე. როგორი ტიპია ის შემკითხველი. ამ ქალმა არ გაიზიარა ჩემი არც ერთი რჩევა. და შესაბამისად არც გადმოურიცხია არავითარი თანხა, იმიტომ რომ ის უკმაყოფილო დარჩა ჩემგან. მე არ ვიყავი იმ წუთში იმნაირი, როგორიც მას უნდოდა. ხომ გესმით? ვერ დავაკმაყოფილე მისი, ასე ვთქვათ, ვერ გავაცინე და პოზიტიურად ვერ ავავსე ბოდიში რა. როგორი ინფორმაციაც მივიღე, აი ისეთი ინფორმაცია მივაწოდე უკაცრავად. შეიძლება იყო ეხლა ის ქალბატონი მისმენდეს და ენიშნება ალბათ ეს. მადლიერებაც კი არ გამოუხატავს, გესმით? მადლიერებაც. რამდენი ხანი ვექაქანე, უცხო ადამიანი, უცხო, სრულიად უცხო ადამიანი ვექაქანე. 2 საათი ვესაუბრე, 2 საათი ვისმენდი და ვუყურებდი მის ცრემლებს. არა, 0 მადლიერება, 0. ნუ ეს არ შეიძლება რა. და მერე უკვირთ, რომ რატო არ მისდით ცხოვრება კარგად? რატო ამდენი პრობლემები? რატო იმდენი პრო? აი ამიტომ. რა არა, არ აქვს ადამიანებს მადლიერების გამოხატვის უნარი, ხო გესმით? მადლიერების გამოხატვის უნარი არ გააჩნია ხალხს. სიმბოლურად რაღაცა მაინც რომ გადმოერიცხა, უკვე საკმარისი იქნებოდა. სიმბოლურად 1 ევრო, 2 ლარი რომ გადმოერიცხა, ეს უკვე მას მადლად შეეწეოდა. მაგრამ მე უკვე ვერაფერზე ვეღარ დავდებ თავს, მას შეეწევა თუ არ შეეწევა, ეს უკვე ღმერთმა იცოდეს. მაღალმა ღმერთმა. უბრალოდ რაზე მაქვს ვიცით ლაბარაკი? ადამიანებს უნდა შეეძლოთ მადლიერების გამოხატვა. უნდა იცოდნენ დაფასება. თან მე რა გავაკეთე, იცით? აი როგორც ახლა ჩემ შინაურ მეგობრებს ისე გეუბნებით. ახლა ჩვენ ხშირად ხვდებით ერთმანეთს ჩემს არხზე და პირდაპირ ჩართვებიც გვაქვს, თქვენ შეკითხვებს პასუხობთ, თქვენს მიყურებთ მე საჯარო გაშლებში. რა გავაკეთე, იცით? ამ ქალს ამოვურჩი, აი ესე სათითაოდ წარმატებული არკანები და ვაჩვენებდი და ვეუბნებოდი, აი გადაიღეთ ეს ქალბატონო, გადაიღეთ ეს და შეინახეთ მობილურში, ესეც გადაიღეთ, ესეც რაც იყო, ყველა წარმატებული არკანი ამოვიღე ტაროდან და როიტყვენ ჩავაბარი აი ესე. მადლიერება 0 ხალხო, 0. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა სამყარო როგორ დადგება ამ ადამიანის მიმართ, როგორ ფიქრობთ? მე ამასაც არ უნდა ვამბობდე, უბრალოდ რა არის, იცი, არ ვასახელებ იმ ქალის არც სახელს, არც არაფერს, მაგრამ ეხლა თუ ეს პიროვნება მე მიცნობს, იცით, აი ეს მისმენს, ხო შეიძლება რომ ცოტა აი ამაზე მაინც დაფიქრდეს, ამაზე მაინც დაფიქრდეს, რასაც მე ვამბობ, რასაც ვამბობ. 2 საათი ვუსმენდი, 2 საათი მის ცრემლებს ვუყურებდი, მის ტირილს ვუსმენდი, მის მიზეზებს ვისმენდი, მის პრობლემებს ვისმენდი. გავშალე ტარო, ამოვიდა პრობლემა პრობლემაზე. ბლოკები, პირდაპირ ნეგატიური ბლოკები, ენერგეტიკული ნეგატიური ბლოკები. თუ ეს ამ პიროვნებაშია თვითონ მიზეზი, თუ ეს პიროვნება არ შეიცვალა, თუ თავის უარყოფითი თვისებები, რომ იტყვან, არ მოიშალა, იმას ნაკლებად ეშველება ცხოვრებაში, რომ იტყვან, აი ჩაკეტილი აქ. არც ის არკანები ვერ უშველის და ვერც ვერაფერი. თვითონ პიროვნებაშია პრობლემა. Ну ეს თავის საქმეა. ყველა სხვადასხვა სულიერების სხვადასხვა დონეზე იმყოფება. ღმერთმა ხელი მოუმართოს ისე როგორც ღმერთი ჩათვლის საჭიროდ. კარგით, ესე იგი, გავაგზელოთ ჩვენ ახლა მეორე ვარიანტი, მეორე ვარიანტი და ჩვენ ვშლით ტაროს კარტს ასეთ თემაზე. გაიგეთ სიმართლე. პირველი შეკითხვა. ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით. ვნახოთ პირველი შეკითხვა. ვნახოთ პირველი შეკითხვა. რა არის ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით? პირველი. მეორე. ის რასაც გაურბი ხართ
რა არის ის, რასაც გაურბიხართ. მესამე. სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურა დღებამ. მეოთხე. მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. მეოთხე. მეხუთე. თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ, რომ მოხდეს. მეხუთე. და მეექვსე. და ბოლოს, რით დამთავრდება ეს ყველაფერი? რით დამთავრდება ეს ყველაფერი? ეს არის მეორე ვარიანტი. და ჩვენ ვშლით ტაროს კარტს ასეთ თემაზე. გაიგეთ მეტი სიმართლე. პირველი. ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით. რაღაცის დასასრული გინდათ, ჩემოკარგვი, რაღაცა გინდათ რომ დასრულდეს, რაც შეიძლება მალე. რაღაც ითხართ თქვენ დაღლილი. რაღაცა გინდათ რომ აი ახალი დაიწყოს თითქოს. მეორე. ის რასაც გაურბიხართ, აბა ნახოთ რა არის ის რასაც გაურბიხართ. ის რასაც გაურბიხართ. ვნახოთ. ვინ არის ეს? ხო რაღაც პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგო. პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში და რაღაცას იგებთ, იცით? აი რაღაცა პირადი ცხოვრებიდან ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენ რაღაცა გამოცდილებას ღებულობთ ისეც, რომ რაც გამოგადგებათ, როიტყვენ, აი როგორც სულიერად განვითარებაში, როგორც აი თქვენს გაკვეთილი, როგორც ცხოვრებისეული გაკვეთილი, გესმით? რაღაცა გაქვთ გასავლელი პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს პიროვნება არის შეუმდგარი პიროვნება, ძალიან იმპულსური, მაგრამ მოდით აბა ვნახოთ თქვენ რა გაკავშირებთ ამ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ. თქვენი გრძნობები მაინტერესებს. თქვენი გრძნობები, თქვენ გიყვართ ეს პიროვნება? გიყვართ თქვენ ეს პიროვნება? აი გიყვართ. მაგრამ ვერ გეტყვით მე რომ ამასთან დიდხანს გაგრძელდეს ურთიერთობა. ამის პირობას ვერ მოგცემთ. ეს არის მეორე. მესამე ვნახოთ ახლავა. მესამე. მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. მნიშვნელოვანი სიტუაცია, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. არის ესეთი სიტუაცია, ჩემო კარგო. თქვენი ცრემლები ჩანს. ამ ცრემლების მიზეზი, აბა ვნახოთ, ვინ შეიძლება იყოს ამ ცრემლების მიზეზი? ამ ცრემლების მიზეზი მამაკაც, რომელიც ძალიან ისე აბუჩად კი არა და ძალიან ზერელად ფეხებზე მკიდიურად უყურებს ამ თქვენს გრძნობებს. შეიძლება ითქვას თქვენით მანიპულირებს. მანიპულირებს თქვენით. მესამე. მეოთხე. მეოთხე. მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. იცით, რაღაც არის, რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, მიზნის მიღწევასავით ჩანს აქ. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით. აქ ჩანს კიდე სხვა პიროვნება ჩანს, რომელიც ამის პარალელურად. აი ეს პიროვნება არის ძალიან სერიოზული, რასაც ამაზე ვერ ვიტყვი, ეს პიროვნება არ გამოგადგება თქვენ, ეს არის გონი იგივე, აი რაც აქ გამოჩნდა. ეს და ეს არის ერთი და იგივე პიროვნება. და აი ამის გამო ეს ერთი და იგივე პიროვნება კიდევ გეუბნებით არის თქვენი ცრემლები და განცდები. მაგრამ ამის პარალელურად, ესე იგი, რაღაც ეს მთავრდება და ახალი იწყება, ახალი ეტაპი ახალ პიროვნებასთან. არც ისე მალე არ გამოჩნდება ეს პიროვნება. გამოჩნდება სადღაც, ახლა ვეკეთვით, 8 თვეში, აი დაახლოებით რაღაც სადღაც ესე. 8 თვეში. და ეს პიროვნება არის სერიოზული პიროვნება. და რომელთანაც აი გიჩანთ მართლა რაღაც სურვილების ასრულება, მიზნების მიღწევა და შეიძლება ითქვას აი თქვენ მონდომებული ხართ ამისთვის თითქოს, აი შინაგანად მონდომებული კი არა, სურვილი გაქვთ, რომ აი ეს ყველაფერი დამღლელი, აი ეს პირადი ცხოვრება თქვენი რაც ახლა გაქვთ და რა ნერვიულობაც და ემოციებიც გაქვთ, ეს რომ დასრულდეს, ეს უნდა დაასრულოთ და იწყება ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. მეხუთე.
მეხუთე, თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ რომ მოხდეს. თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გინდათ რომ მოხდეს. იცით რა არის, თქვენ ელოდებით აი ამ პიროვნებისგან რომ ნაბიჯი გადმოდგას, მაგრამ ეს ტყუილია, ამისგან არ მოხდება არავითარი ნაბიჯის გადმოდგმა. მოგესმით? არ მოხდება, ტყუილა ელოდებით. და მეექვსე. საბოლოოდ აბა ვნახოთ. და ბოლოს, რითი დამთავრდება ეს ყველაფერი? რითი დამთავრდება ეს ყველაფერი? რითი დამთავრდება ჩემო კარგო ეს ყველაფერი? და ოცნებებში ყოფნით. აი ამაო ფიქრი, ამაო ფიქრი აი ამ პიროვნებაზე. ხო გესმით? ამაო ფიქრი ამ პიროვნებაზე. და მე მაინტერესებს უბრალოდ აი ახლა აი ახალი აი ეს პიროვნება რომ შემოდის თქვენ ცხოვრებაში. რომ შემოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ამასთან როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მაინტერესებს. ერთმა გაგახაროთ თქვენ, მინდა გაჩვენოთ ახლა ნახეთ. აი შესანიშნავი პარტნიორი, მამაკაცი, შესანიშნავი მოიაზრება როგორც მეუღლეც და ღმერთმა ქნას რომ აი ეს მამაკაცი იყოს თქვენი მეუღლე, იქნება შესანიშნავი მეუღლე, რომლისთვისაც ოჯახის გარდა აი როი თქვენ ქალისთვის სანატრელი მამაკაცი, ოჯახის გარდა რო სხვა არავინ არ იქნება, აი ესეთი მამაკაცია. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ. ეს იყო მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ახლა მესამე ვარიანტი ჩემოკარგებო და ჩვენ საუბრობთ ტაროსთან. გაიგეთ მეტი სიმართლე. აბა ნახოთ მესამე ვარიანტი. პირველი. ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით. მეორე. ის რასაც გაურბიხართ. მესამე. მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. მეოთხე. მოვლენა, რომელსაც ისურვებდით რომ მოხდეს. მეხუთე. თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ რომ მოხდეს. მეექვსე. და ბოლოს, რითი დამთავრდება ყველაფერი? პირველი. პირველი. ის რაც გინდათ რომ გჯეროდეთ და რასაც ისურვებდით. აი რასაც ისურვებდით, ჩემო კარგო, თქვენ გსურთ სიყვარული, ფინანსები და ზოგადად ყველაფერი გაგლიათ თქვენ და ამ ყველაფერს ნატრობთ. ეს გჭირდებათ თქვენ როგორც სასიცოცხლოდ. ყველა სჭირდება, მაგრამ თქვენ განსაკუთრებით. თქვენ ბევრი რამის დეფიციტი გაქვთ ცხოვრებაში. მათ შორის პირადი ცხოვრება, კარიერა, ფინანსები და ყველაფერი. მეორე. ის რასაც გაურბიხართ. აბა ვნახოთ. ის რასაც გაურბიხართ. ნახოთ აბა. ის რასაც გაურბიხართ, რაც არ გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ისეთ პიროვნებასთან ურთიერთობა, ხანგრძლივი ყალბი ურთიერთობა, რომელიც შეიძლება ერთ ჩვენიერ დღეს გამომჟღავნდეს, რომ ეს პიროვნება იყო ორ პირი და ორ გული, ასე ვთქვათ. აი ასეთი ურთიერთობა არ გინდათ და ძალიან არ გინდათ. და მესამე, მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. აბა ვნახოთ. მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა დაუთმოთ კარიერას, წინსვლას,
მაგრამ ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო და აი ორ ადღება რას უნდა დაუთმოთ? უნდა დაუთმოთ, შეიძლება ჩასაფრებული იყოს თქვენ ცხოვრებაში ვერაგი ადამიანი, ვერაგი. ანდა ისეთი სიტუაცია, რომელიც იქნება თქვენთვის როგორ გითხრათ, დამაზარალებელი სიტუაცია, ან ადამიანი, რომელიც თქვენ მოგიტანთ ზარალს. გესმით, ეს მესამე არის, ეს მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა დაუთმოთ ყურადღება. აი, ფრთხილად იყავით. ფრთხილად იყავით. ეს არის მნიშვნელოვანი სიტუაცია. ჩანს მამაკაცი და სიტუაცია, სადაც შეიძლება წყალქვეშა დინებები იყოს ისეთი, რომ გაგეპაროთ და აი აქ იყავით ყურადღებით. მეოთხე მოვლენა, რომელსაც ისურვებდით, რომ მოხდეს. იცით, არის აქ პიროვნება ჩანს, რომელიც გინდათ, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ხო, არის პიროვნება, რომელიც გინდათ, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. შეიძლება ითქვას, რომ ეს პიროვნება თქვენ გაბეზრებთ თავს, თავისი ძალიან რაღაც ესეთი პრინციპულობით და მომაბეზრებელი საქციელით. მეხუთე, თქვენთვის არასასურველი მოვლენა, რაც არ გსურთ, რომ მოხდეს. თქვენ არ გინდათ, რომ იცით რა არის ეს პიროვნება, თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ცოტა მძიმეთ დგას. აი ეს პიროვნება, რომელიც გინდათ, რომ გავიდეს თქვენ ცხოვრებიდან თან, მაგრამ თან გეყვართ კიდევაც. და იცით რა არის, ჩანს კიდევაც ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან და საკმაოდ ისეთი როიტყვან წაიღებს თქვენი ცხოვრებიდან მნიშვნელოვან ენერგიას. სიცარიელეს იგრძნობთ თქვენ ცხოვრებაში. სიცარიელეს, თქვენი პირადი ცხოვრება ძალიან დაცარიელდება. მეხუთე, უროსურად მეექვსე არის ეს, გაიგეთ ესა და ბოლოს რით დამთავრდება ეს ყველაფერი. ნახოთება. რით დამთავრდება? აქ არის გაურკვევლობა ჩანს. ბავ, ნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება როგორ განვითარდება. ცოტა პრობლემურად. და თქვენი დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არის? არის, რა თქმა უნდა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ამას სხვანაირად არ შეიძლება. მაგრამ სანამ დაოჯახდებით, რაღაცა კონფლიქტური სიტუაციები ჩანს მამაკაცთან. წასვლა და მოსვლა, რაღაცა ესე. წასვლა მოსვლის სიტუაციები ჩანს თქვენ ცხოვრებაში მამაკაცის მხრიდან. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ტკბილი ცხოვრება. აი ესეთი იყო ტაროს გაშლა თემაზე. გაიგეთ სიმართლე. აი ესე. მიუახლოვდა დასასრულს ჩვენი საჯარო გაშლა. მოიწონეთ ვიდეო, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ მიიღეთ ტაროსგან ინფორმაცია და ეს მადლიერება აუცილებელია როგორც თქვენი მხრიდან, ასევე ტაროს მიმართაც მადლიერების გამოხატვა. მინდა გისურვოთ კიდევ გეუბნებით ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული და ღვთის მფარველობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები. მომავალ შეხვედრამდე.